მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი და დღეს ჩვენ ვითამაშებთ ნუ იმებს, რა ქვია, დივიზიონებს თუ რაღაცებს. აქ ნუ მე ვღადავდი რაღაცებს. ანტონითი ვეთამაშებოდი ხალხს და ანტონით სახეს ვაძლევდი, ჩემო მოდი მიბილმა. მოკლედ, ეს სიმობაიმა მე ეკაუნტი წამართვა და ისა თქვენ კარგად იცოდით რა კარგი ეკაუნტი მქონდა. მერე ცოტა ავიქაჩე და ესეთი ეკაუნტი მყავს და მაქვს და არ ვიცი როგორ წამართვა და მოკლედ ესე რა, წამართვა ეკაუნთი და ცოტა ავიქაჩე და გადავიღე ვიდეო. მოდი აქ left winger-ი ვინმე იქნებ იყოს რომ ვიყიდოთ. 65 მილიონში, იმიტომ რომ ძალიან ცუდი left winger მყავს. მინდა ხვიჩა კვარაცხელია 100 რაღაციანი რო არის, 102-იანი მგონი და თუ იქნება საერთოდ აქ არც არის. 107-იანი კვარაცხელია სად არის აბა? ის 107-იანი. ხვიჩა. კარგი, აქ მე ვხედავ მაგას. 107-ია ხვიჩას. თქვენ ხედავთ? არ ვიცი, კარგი, მოდი ვიყიდოთ. მოდი 107-იანი ნიკო ვილიამსი ვიყიდოთ. აი ეს. 60 მილიონი. 46 40. კარგით, გადავიხადოთ 40 მილიონი და ვიყიდოთ ნიკო ვილიამსი. აი მოვიდა უკვე. მედია გუნდს გადაიყვანს 112-ზე და ეგრეც არის. გუნდი გადაუყანეთ 112-ზე. კარგი. მოდი ახლა ჩვენ დავიწყოთ აქ head to head-ის თამაში. აი ესე. აქ ოპონენტი ეგრევე შეგვხვდა. აქ ოპონენტი ეგრევე შეგვხვდა. ნახოთ აბა. როგორი მატჩი გამოვა. აუ, ეს კარგი გუნდი არ ყავს წესით, იმიტომ რომ ნუ 103 ყავს ათაკინგში, ნახევარდაცვაში 102 და დაცვაში 99. წესით კარგი გუნდი არ უნდა ყავდეს მას. აი ეხლა უკვე დავიწყეთ მატჩი. არა, რივალდო სად უყენი, ანუ რავი, რივალდოს რომ არ დააყენებ კაცი. რონალდო ნაზარიო ყავს. აი ცოტა გაჭედა ინტერნეტმა. ცოტა, ძალიან. ნუ ეხა აქ კი ჭედავს ინტერნეტი, მაგრამ არა უშავს. ძლივს ნიკო ვილიამსი ნორმალური. ის მომუყანეთ ლέφტ ვინგერი და აქ ნიკო ვილიამსმა შეაგდო გოლი. ძალიან ლამაზი გოლი. აქ არაბულ ენაზე მიყენია კომენტატორი და უეჭველი შევცვლი. პროსტა აი რატო მიყენია არ ვიცი. კი აქ ავართვათ ჩვენი სტრაიკერით. მერე ბიომო არა, ჩახვეული მინდოდა. ნუ ეხა ეს ბოტია, რა თქმა უნდა. ვითამაშებთ ორ მატჩს. რავი ესე და ნუ გდავდებ ხოლმე იშვიათად ვიდეოებს. აბა აქ ნიკო ვილიამსი კარგი არის. ნიკო ვილიამსი თავითაც კარგად თამაშობს თურმე. ნახეთ აქ ჟაო ფელიქსის კარგი გადაცემა ნიკოზე და ნიკოს თავური დარტყმა. კარგი, კაკამ გააგორა ბურთი. კაკა ისევ კაკა იყო და კურტუამ მოხსნა. კარგი, აქ ჩავაწოდოთ. სად ჩავაწოდე? არა, სად ჩავაწოდე ღმერთო? კარგი. ჟაო ფელიქსი, მაგრამ მაინც მოვიპოვეთ ბურთი, ვეღარ. აი კიდე კი არა მოვიპოვეთ და კიდე ჯარიმა დაიდო, ჯარიმა, კი არა, წამოწვის ჯარიმა დაიდო. კარგი, შევალიე აიღებს ამ ბურთს. შევალიე გაგზავნა ტეოსკენ, ტეო, ჟაო ფელიქსი, მერე ვიალი, მერე აქეთ ეს ნახევარმცველის რა ქვია არ ვიცი, ნიკო უილიამსი და აქ ვიცოდი აფსაიდი რო იქნებოდა და აი ესე მაღლა ავუსვი, ჩიპ შოტი დავარტყი. კარგი, პასი? არა, პასი არა ვისკენ. დავაგდოთ ბურთი და გავგზავნოთ წინ ნიკო უილიამსისკენ. მოკლედ ამ ვიდეოში, რავი, მარტო ნიკო უილიამსი ჩანს და რავი, სხვა ფეხბურთელებიც მყავს, რავი, კარგი ფეხბურთელები მყავს, ჟაო ფელიქსი და აი აქ გაიტანს ჩვენი სტრაიკერი, რომელიც არის 117-იანი. ყურეთ, უბრალოდ ძალიან კარგი გოლი გაიტანა. ნუ არ ეს შორეული გოლი დარტყმა და რავი, მაინც კაი გოლი გამოვიდა. ნუ აქ დავაბრუნოთ უკან, მერე ვიალისკენ, დარტყმა და აცილა მაინც. მაგრამ აფსაიდი იყო. წინ გაგზავნა ბურთი ჩვენმა ოპონენტმა. აქ ხელებში აიღო. კარგი, მოდი გავწელოთ დრო და არ ამოვარტყათ. ნუ ნამდვილად არ მოყვარს დროის გაწელვები, საერთოდ უკანპასაობა. აქ გაჭედა ბოდიშით ესეთი ტექნიკური ხარისხისთვის და აქაც აფსაიდია და მაგარი გოლი გაიტანა ძალიან. კიდევ წინ გაგზავნა ბურთი. წესით ეს არ არის ნამდვილი მოთამაშე რა. იმიტომ რომ სულ წინ არ ტყავს. ნუ ეხლა კურტუათი რო ვთქვი, მაგ დროს აღარ დაარტყა. კარგი იყო აქ. ნუ ვინც ამ ვიდეოს ნახავთ, კვარას და ალვარეზის დაპირისპირებას ხვიჩა კვარაცხელია იგებს. 51-59-ს იღებს. და ვისაც არ მიგიციათ სხვა, გთხოვთ რომ გადახვიდეთ Instagram-ზე გვერდი 404-ზე და ხვიჩა კვარაცხელიას დავეხმაროთ და ხმა მივცეთ. კარგი, აქ ვიალიმ რანაირი გოლი გაიტანა, ვერც გავრიგე. კარგი, გააგოლა პალმერი, ისევ კაკა. მერე სოვი. არ ვიცი მისი სახელი ესე იკითხება თუ არა. კარგი, ნიკო უილიამსი. არა! აბა კიდევ ერთი ეგეთი სადოთ. ეგეთი არა. კი. კარგი პასი. ბრაიან ბიუმო. ბიუმოს კარგი დარტყმა, ჟაო ფელიქსი. ჟოაო ფელიქსი ხდება გოლის ავტორი. უილიამსის ჩაწოდება და ჟაო ფელიქსის დარტყმა თაური. ხო. აქ ვიალი. აბა გავჭიროთ შორიდან ვიალითი, მაგრამ ცდება ბურთი გარებს. რივალდო. დაიკარგა ისევ ბურთი. ბიუმო. ანუ ცუდი აქვს შუთინგი. ნუ ხო იცით, ბოლომდე რო შეავსებ და აი იქ რო გააფრენს, თურმე მაგ ფეხბურთელს შუთინგი ცუდი აქვს. რავი, მე ესე ვიცი. და ალბათ ეგ ტყუილია. არა, კიდევ ერთი დარტყმა და ძალიან ცოტათი ცდება ბურთი კარებს. კარგი და აი აქ მორჩება მატჩი. ჩამოგართვეს ხელი ფეხბურთელებმა ერთმანეთს. კარგი. Connecting lost store. არა. ენადამება. კარგი. ნიკო ვილიამსმა გაიტანა გოლი, ისევ ნიკო ვილიამსმა, ვილიანიმ და ჯაო ფელიქსმა გაიტანეს გოლები. და აქ 63 პოინტსი. კარგი. მოდი გამოვიდეთ აქედან და შევიდეთ ლაივ ევენთებში. პრემიერ ლიგაში გადავიდეთ. მოდი თუ მაქვს 1000 ის. ხო, ამას რო დახურავ რა ხდება? აქ რა პაკია? ხო, თვითონ 115. და მე ოპა! რამდენ ხანში რჩება? 25 დღეში. არ ვიცი თუ მოვასწრებ. PH Hall of Fame. ტიერი ანრი მაძლევს ამ პოინტებს? კი, აქ 100 მაძლევს. ტო კარგიო, ეს კაია. 25-26 სიზონი ვნახოთ. რა არის აქ? ხო, ნუ აქ დიდი არაფერი წესით. აქ ხო. და აბა welcome-ში გადავიდეთ. Welcome. მე ლივერპულს ვასაპორტებ. და რო დააგროვებ, ანუ ამ იმეებს, პროგრესებს, მე იღებ 200 ცალს. ნუ ძალიან კარგია. აბა გალერეაში შევიდეთ და ვნახოთ, ამდენი ტოკენი მაქვს, 10 მაქვს. და აბა რა ფეხბურთელები არიან, 300 ტოკენიანი მყავს ბევრმა. აბა რაფაელ ლიაო, ვიცი რომ მგონი აქ არის, ხომ? არა, იქით არის. რაფაელ ლიაოს აქ რა უნდა ვაფშე? აი იქ არის. მაგრამ ეს 4 დღეში სრულდება. აზრი არ აქვს. ამის, ნუ შეგრულებას რაფაელ ლიაოს 1000 ცალი უნდა? ო რთულია, ძალიან კარგი ქარტია ეს რაფაელ ლიაოსი. კარგი, გამოვიდეთ ეხა აქედან. და მგონი მაქვს 1000 exchange-ი, თუ არა და დავაექსჩეინჯებ პლეიერებს. აქ რა ხდება? ძალიან გაჭედა. უი. კი, აქ ის გავხსნათ. მოკლედ 2000 მაქვს, ორი პაკის გახსნას შევძლებთ. აქ არა, აქ რატო შევედი? არა, სულ როგორ მეზიზღება, აი. პროსტა აი ვერ გაიგებ რომელია daily pick-ები, აი. ეს რა არის, ხო? Daily picks. 106-დან 100 რაღაც 115-მდე მგონი, ხო? ხო. ხიმენეზი! კარგია, ხიმენეზი. დაცვას გავაძლიერებთ 111-იანი ხიმენეზი. კარგია ხიმენეზი, აბა კიდევ ვის დავაგდებთ და 1000 ტოკენს ავიღებ აი ამ 1000 ტოკენს. ნუ კაია. მომერწმუნა პაკ ოპენინგი, ეს პაკის გახსნა. და 2 მილიარდ რაღაცა ღირს. მოდი აბა ვნახოთ ვის უფრო კარგი ის აქვს.. ამას რავი რა. ხო იყოს რა ისა. დიდად არ მეხმარება ხოლმე, ანუ ეგ უფრო მეხმარება. სად არის? ჩავაბაროთ ეს და კიდევ ერთი გავხსნათ. გავხსნათ კიდევ ერთი და ვნახოთ ვის დავაგდებთ. იმედია ნეტა ვინმე კაი დამიგდოს რა, მას 12-იანი. აი პროსტა აი როგორ გამიხარდება რა. ასხრიანი სოლი. ეს ნუ კარგი დაგიბრუნდებით რამოდენიმე პაუზის შემდეგ. კარგი დაგიბრუნდებით მეგობრებო. მოდი 300 ტოკენი ავუღოთ. კარგი, აი აქ ეხლა პრემიერ ლიგური მატჩი როა ვითამაშოთ. შევასრულოთ ეს. როა თუ ტრიპი ტრუპი. აუ, ტრიპი ტრუპი რიპს. კარგი, აქ 25 დღეა დარჩენილი და New Year Gifts-ო. ნეტა როდის ახალ წელს ალბათ, ხო? თუ პირველში მოგვცემს, არ ვიცი. აქ პიცაც, რავი რა, ძალიან ბევრი. აი აქ ჩელსი, ნუ კარგი ის აქვს. მაისური. 200 ჯემი, ასე, კრისტალ პალასი და აქ საჩუქრად ეს. მერე ამასაც კარგი ის აქვს. მერე აქ ეს, მერე ეს, მერე ეს, ეს უფასოდ არის და ამას ესეც უფასოდ არის. აბა ვნახოთ 111-დან 100 რაღაცამდე უფასოდ არის? კი, უფასოდ არის. მოკლედ, ძალიან კაი თამაშია რა. გამისწორდა ეხლა რო ესენი რაღაცეები. ნახე. კარგი, მოდი ვითამაშოთ. Season 25 26 და მერე კადრს, ნუ ვიდეოს გარეთ იმას ვიზამ რა. აქ არ იყო? თუ welcome-ში იყო? აა, welcome-ში იყო, welcome-ში. კარგი, ფესტივალ ფიქტურესი. კარგი, აქ მოდი ეხლა დავიწყოთ აი ამის გავლა. სკილ ტრეინინგი. აქ ფოტოებია. ვან დაიკი, რაისი, ბრუნო გამერიასიო თუ რაღაცა. არა, ესაც და. აკლეთ რა, ჯერ შუებს დავუწყებ. კარგი ეს. და გაცნობებთ, რომ პარასკევამდე ვიდეო ვერ დაიდება. სამწუხაროდ, ნუ ვერ დაიდება ვიდეო პარასკევამდე, სხვაგანმა წავიდე და ვერ დაიდება ვიდეო და რომ მოვალ, უეჭველი დავდებ ვიდეოს. კარგი, ფესტივ ვიქტორის პაკი. და აქ აი შეგროვდა 30. აბა კიდევ ეს ვცადოთ და მერე ბოლოს თამაშებს ვითამაშებ. აქ არის ჩემპიონთა ლიგა, ევროპა ლიგა და კონფერენც ლიგა. ვაფშე, რავი. ესეთი ამბებია. აქ გაიტანა. ჩემი დაიტანა. მაზრაული, რას აკეთებ ვაიმე, მაზრაული, რა ცუდია ჯარიმებში. მაზრაულის რატო არ ტმევინებენ? არა და რავი, კლუბშიც ქონი ცუდია მაზრაული. ხო, ნუ მსოფლიო ჩემპიონატი დაიწყება, ძალიან მაგარი განახლებები იქნება ჩემი აზრით. FC Mobile-ში. და რავი, ასევე კიდევ ძალიან ბევრ კარგ თამაშს. FC Mobile-ი, რავი, კიდევ რავი, რაღაც თამაშები არის კიდევ. ხო. გადავიდეთ აი აქ. მერე Fulham-ი. გავხსნათ ეს. 200 ტრეინინგის ის. ფესტივის სეზონის ეს და ამას 300 უნდა. მოკლედ. დავასრულოთ ჩვენ ამით ვიდეო. გთხოვთ გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ეს ვიდეო. და აბა, ნახვამდის, კარგად.